ასეთ ჩვენეთში დაგვიბრუნდით, ჯერ თხოვთ ერთის თუ მიშენებით და გიგა ბედნიშვილი, მოგესალმებით ბატონ გიგა. სამწუხაროდ ბატონ ნაზარებანოიძე აგვიანებს, როგორც თავად უთხრა ჩვენს პროდიუსერს, ის გურიდან მოდიოდა და მალე წუთი-წუთი შემოგვერთდა, თუმცა მანამდე დავიწყებთ საუბარს ბატონ გიგასთან. ბატონ გიგა, თქვენ როგორც ეკონომის აინტერესებს რა შეფასებას აძლევთ იმ ვითარებას, რაც დღეს შეიქმნა? ეს არის კრიზისი, სავალუტო კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი თუ რა არის საბოლოო ჯამში? Უნდა დავიწყო იმით, რომ ასე ვთქვათ, განვაცხადო ოფიციალურად, ეკონომისტი არა ვარ. მე შეიძლება ეკონომიკა მისწავლია სხვადასხვა ასე ვთქვათ რამდენიმე უნივერსიტეტში, მაგრამ პროფესიით ეკონომისტი არა ვარ. რატოღაც ზუსტად ეკონომიკურ თემებზე აკეთებთ კომენტარს. Თუ მიწოდებენ ეკონომისტს, მაგრამ მე ვარ ფინანსისტი და ბიზნესმენი, მაგრამ ნუ მაგას არ აკეთებ. ასე ვთქვათ ფინანსისტი. ხო, ეს ფინანსებზე ვსაუბრობ. ხო, არა, იმიტომ რომ სმინდოდა რომ ეს მეთქვა ეთერში და მომეცა შესაძლებლობა. ხო, რა შეიძლება ხა რა არის ეს? არის კრიზისი, არის რეცესია, არის რაღაც დეპრესიული სიტუაცია თუ რა არის? ძნელი სათქმელია ეს სემანტიკა სინამდვილეში, ეს ტექნიკურად რომ მიუდგე, ორი კვარტალი უნდა კონდეს უარყოფითი მშპ-სა, ანუ ფაქტობრივად კონტრაქცია მშპ-სი, რო თქვა რომ გაქვს რეცესია. ეს ტექნიკურად არა გვაქვს. ამიტომ ესე თუ შევხედავთ, არა გვაქვს რეცესია და პრინციპში არა გვაქვს ეკონომიკური კრიზისი. ნუ უფრო ხშირად ამას უწოდებენ სავალუტო კრიზისს. იქაც რაღაც მე მგონი 20%-იან დევალვაციაზე ამბობენ, რომ 20%-ამდე არ არის კრიზისი და მეორე არის კრიზისი. ეს პრინციპში ცოტა არბიტრარული ციფრებია. მაგრამ დავაჯოში ამიტომ დაიწყო კამათი ხელისუფლების პოზიციას შორის, რომ აი აღიაროს უნდა ხელისუფლება, რომ არის კრიზისი. მე ვგულა ხელისუფლება უნდა დაინახოს, რომ რთული ეკონომიკური სიტუაცია ხა კრიზისს დაარქმევს თუ რეცესიას თუ დეპრესიას, მაგრამ ეგ ცოტა მეორე ხარის ხოვანია ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის და მე მოთმეთვისაც. ხო, კი ბატონო, რომ და ცოტა ჩვენ ამბობთ რომ რთული ეკონომიკური ვითარება, რამ შექმნეს რთული ეკონომიკური ვითარება? ესეც ძალკე დავისაგანი არის, განგეჭერია, გაგვიხილია, განგიხილავს აქ ჩვენს სტუდიაში სხვადასხვა ექსპერტებთან ერთად. თქვენი აზრით მაინტერესებს, იმიტომ რომ ხელსურა ძირითადად აპარალებს საგარეო ფაქტორებს, ოპოზიციაში და ფაქტორებს. და ალბათ მე მგონი მე და თქვენ ვიცით რომ სიმართლეს ახლა ჩუაშია სიმდილეში. ხო, ხო, ნუ ეგრეა ხა მე რა ვიცი მე თუ მე როცა მეკითხება ყოველთვის ვამბობ რომ არის კომბინაცია საგარეო ფაქტორების და საშინაო ფაქტორების. არ ვიცი მე თუ ვინმე ამბობს რომ საგარეო ფაქტორები არ არსებობს უარყოფითი, ეს არ არის. ხა ასეც არ ამბობ, უბრალოდ აქ დავამიდის რომელი უფრო მეტია მე. ვის უფრო ესე ცოტა უსაგნო და ამ შემთხვევაში ჩვენ ვაბრალებთ ხელისუფლებას, უნიათობას, უმოქმედობას და ასე შემდეგ. თუ როგორც ხელისუფლება ამბობს, ნუ სხვა მას რა უნდა ექნა, ქვეყანა მის ირგვლივ დაინგრა. აი მე მგონი დაინგრა ეკონომიკა. ეგ უნდა იყოს დებატი, რომ რა უნდა ექნა ხელისუფლებას იმ დროს. ხა გარეთ რა ფაქტორებიც არის, ხო ჩვენ კონტროლის ქვეშ არ არის. არა, გარეთ არის ის რაც არის. გარეთ არის რთული სიტუაცია და გარე ფაქტორები, ვთქვათ პარემეგერ, რომ გარე ფაქტორები ძირითადად უარყოფითია. მარტო უარყოფითი არ არის, ცოტა დადებითიც არის, იმიტომ რომ ყველაფრო დიდი ცვლილება თუ შეხედავთ სტატისტიკურ ფაქტორებს, ნავთობის ფასია, ნავთობის ფასის უკეთრო ვარდნა. მე მგონი არც ეს ამის ახსნამდე ჯერ გაიგიათ ალბათ ეს გამოიწვია რთული მდგომარეობა ეკონომიკური რუსეთში, აზერბაიჯანში, პეტრონომიკებში, ანუ იმ ეკონომიკებში, სადაც ეკონომიკური არის ნავთობი და ნავთობპროდუქტები, ხო? და რადგან ისინი პრინციპში მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორები არიან ჩვენი, ამან ექსპორტის თვალსაზრისით ჩვენ გაგვრთულა სიტუაცია, ამას დაემატა გადმორიცხვები ზოგიერთ ქვეყნებიდან და ასე შემდეგ. ეს გარე ფაქტორები არის. მეორე მხრივ არის ნავთობის ფასის ფაქტორი, რომელიც დადებითია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ნავთობის იმპორტიორი ქვეყანა. ამიტომ გაზრდა 5 თეთრით, მაგრამ ხო, ნუ ხა ეს იქაც კიდევ მაშინ უნდა ვარჩიოთ რა არის ნავთობის ფასის ცვლილება დოლარში და მეორე დევალვაციის შედეგი და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ თულე, მაგრამ ნუ ჯამში ნავთობის გაჩნდა პერსპექტივას ავიღოთ, თუ ავიღოთ ბოლო 4-5 თვეს, პრინციპში ნავთობი ჩვენ სასარგებლოდ მოდის, როგორც
ფასი, როგორც ნავთობის იმპორტიორები ვართ. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანის დევალვაცია, რუსეთში დევალვაცია, სომხეთი, რომელიც ჩამოგდებულია რუსეთზე, თავისთავად რთულ სიტუაციაშია, ამან შექმნა არა სასარგებლო გარემო. მაგრამ ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ რას ვაკეთებთ. ხო, ეს არის მთავარი კითხვა. ანუ ჩვენ ხელისუფლებას შეეძლო აქ რაიმე ისეთი მოემოქმედა, რაც ამას გადაგვარჩენდა. მე მგონი, რომ ჩვენ ხელისუფლებას დღევანდელს, გუშინდელს, მომავალს ყოველ შეიძლება ერთი რაღაცა აკეთოს. ეს არის ის, რომ უფრო და უფრო მეტი თავისუფლება შექმნას ეკონომიკაში და ბიზნესში. და შედეგად მივიღებთ დივერსიფიცირებულ ეკონომიკას, რომელიც არის გამძლე კრიზისებში. აი ეს უნდა იყოს მეტი თავისუფლება, რას ნიშნავს? ამ ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში რას ნიშნავს? მეტი თავისუფლება ნიშნავს ნაკლებ რეგულაციას. არა, არა, ზოგადად არ ამბობ. ჩვენს კონკრეტულ საქართველოს ამ რაში უნდა გამოხატული იყოს ეს მეტი? ნაკლებ რეგულაციებში. და რომელ რეგულაციებში? მათ შორის ახალი რეგულაციების არ მიღებაში, მაგალითად შრომის ინსპექციის. ძველი არ არის შრომის ინსპექცია. ერთი წამით ხე ფლადეს მარტივად არ არის, ხო? იმიტომ რომ იქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ შენ მუდმივად შემოდიხარ ინიციატივებით რეგულაციების შესახებ. შრომის ინსპექცია თუ არ არის შრომის კოდექსის გამკაცრების ზოგადად ბოლოში გატანილი მცდელობები ხო იყო? ამას კიდე ემატება ის, რომ არის ფაქტიურად გაცხადებული ერთი ინიციატივა და მე ხვდება ვიღაცა, რომ მე ზედმეტი მოგვივიდა, მოდი შევატრიალოთ. ეს არ ყოფილიყო. ხო, ასეთი დევალვაცია არ დაიმართებოდა, ლარ თქვენი აზრით. არა, დევალვაცია ეხა ამდენი დაიმართებოდა, ნაკლები დაიმართებოდა. მაგას მაგას ძნელად სათქმელია თავისთავად ეხა ციფრებზე ლაპარაკი, მაგრამ აი მაგას ამბობენ, რომ ლარი მარტო არა, ბევრი სხვა ვალუტაც გაუფასურდა დოლართან, ხო? ანუ ფაქტურად დოლარი გამყარდა. მოდი შეხოთ, რატო გამყარდა დოლარი? დოლარი გამყარდა იმიტომ, რომ ამერიკის ეკონომიკა არის ჯანზე, რო იტყვიან, კარგ ფორმაში. ვალუტები ძლიერდება და მყარდება, როცა ფუნდამენტურად ეკონომიკა კარგ ფორმაშია. ამიტომ ჩვენ, აა ჩვენ ეკონომიკა რო არის კარგ ფორმაში, დიდი ხანია ვიცით ეს, ხო? ახალი არ არის ამ შემთხვევაში. ხო, მეტნაკლებად ზოგჯერ უფრო კარგ ფორმაშია, ზოგჯერ უფრო ნაკლებ ფორმაშია. შესაძლებელია. მე ბატონებს მისამებს შემოგვიერთ და გამოჩვენებათ ეს კანონზე სანამ. დიდი მადლობა, გადაცემაში. უფრო დავგვიანე, ჩემო დავგვიანებისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ აქ რამდენიმე საკითხზე, ერთის რომ კრიზისი, რომ რა სახის კრიზისი გვაქვს და მეორე რა შეეძლო თუ არა, რაიმე თქვენი აზრით, თქვენ როგორც პარლამენტის წევრის აზრი მაინტერესებს, შეეძლო თუ არა ჩვენს ხელისუფლებას მოქცეულიყო ისე, რომ ამ მდგომარეობამდე არ მისულიყო ჩვენი ვალუტა. კარგი, თემე უსა შემოვიდი და მაგერ ბატონს უსმენდი. მეტი რამე ახლა დოლარის გამტკიცება მხოლოდ და მხოლოდ არ იყო საქმე მიზეზი, რომ ამერიკის ეკონომიკა ასე მდგომარეობა, ზოგადად სარეზერვო ფედერალურმა რეზერვო საბჭომ შეცვალა თავის ტაქტიკა და დაიწყო დოლარის ამოღება და ბუნებრივია ეს იყო სწორედ მათი თქვა ტაქტიკის ცვლილების შედეგი და არა მარტო ვთქვათ იმის, რომ ამერიკის ეკონომიკა 2 წლის უკანაც, 3 წლის უკან, 4 წლის უკანაც ასევე ესე იგი, ანუ ესე იგი ეს იყო მათი ტაქტიკა, ეს იყო მათი სტრატეგია იყო მათი, თუმცა მე ვთვლი, რომ ეს სტრატეგია რაც ეს ფედერალურმა სისტემამ გააკეთა, ცოტა უფრო ადრე ყოფილიყო რაღაც ადეკვატური ზომები და მომზადებულიყავით ამის და ნამდვილად არ იქნებოდა არ იქნებოდა უბრალოდ ჩვენი სტრატეგია როგორია? მინდა მე ხა რო თქვას, რომ თქვათ ფაქტორი, გარე ფაქტორი, ძალიან ბევრს საუბრობთ ამ გარე ფაქტორებზე და შეიძლება ბევრს უკვე თქვათ ამ თემაზე საუბარი მობეძდა, მოსახლეობა უსმენს ადამიანები, რომელთა და თქვათ დიდ ნაწილს უკვე თავენც საცხოვრის მოსახლეობა მნიშვნელოვნად გაუძვირდათ. ეხლა ბუნებრივია ხოლმე გარე ფაქტორი ძალიან ცოტა გამოიცენებელი, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ გარე ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია. თუნდაც ახლა ამ ბოლო დღეების გარკვეული თქვა უკუსულის ფონზე მაგალითად ჩვენი ვალუტა გამყარდა თქვა თურქულ ლირასთან. ახლა თურქეთის ეკონომიკა არ არის ახლა დაბალი დონის ეკონომიკა და აი ეს იმპორტზე როცა დოლართან გაუფასდა. რასაკვირველია, რასაკვირველია დოლართან გაუფასდა, თუმცა თქვა ზოგიერთმა ვალუტებმა, მათ შორის ევრომას დამყარება დაიწყო დოლართან. ახლა ეს ფაქტია, ეს გია რუსული რუბლის თვალსაჩინო თქვა 2000%-ით თქვა გამყარდა თუ შედარებით ახლა ეს რომ ცუდი ამბები მოდის ამერიკიდან ბოლო კვარტალში და რა ვიცი და ბუნებრივია ახლა ამ ამბებში უმშევრობის
ციფრები გაუარეს და ეკონომიკა დაბუქსავდა ცოტა ამერიკაში. კი, მათ შორის. და ამიტომ ამან გამოიწვია კიდევ ამის ახლა ამერიკის ეკონომიკის დაბუქსავებაზე ახლა თქვენ ამოცემები გაქვთ, არ ვიცი, მაგრამ ერთი რამ უნდა ვთქვა, ახლა ბუნებრივია. იგივე ჩვენ ეს რაც გარედან ქონდა თქვათ ესეთი გარემოება ბუნებრივია. ჩვენ უნდა გავაზრდოთ ის ფაქტორები, რომლებიც ჩვენზეა დამოკიდებული. ეხლა ფაქტია ერთი რამე, რომ დამოკიდებული და აქამდე ჩვენზე დამოკიდებულია ეს, რომ ინვესტიციების მოზიდვის მართლობით ვნახოთ უფრო სერიოზულად, უფრო მეტად საინტერესო უნდა გახდეთ და გარკვეულწილად გარემო კიდევ უფრო მეტად უნდა გაუმჯობესდეს და ეს გარკვეული ვთქვათ იგივე სავიზო რეჟიმსა და სხვა რაღაცა, რომელმაც აქ თქვა გააკეთა თავისი აგვიზე მოქმედება, ამ კუთხით ჩვენ გარკვეული მიმართულებით გავასწორეთ ეს. ასევე თქვი, რომ კარგი მომენტები დგება ახლა ტურიზმის ტურისტების შემოდინების სეზონი დგება, რაც გარკვეულწილად დადებითად აისახება და თუმცა არის ეს სეგმენტები, რომელთა თქვა დადებითად რთული იქნება, საგულე გადმორიცხვების თქვა მოცულობის და სწორად ძნელი იქნება, იმდენ რომ ზუსტად იმ ქვეყნებიდან არის, რომელთა ეკონომიკა თქვა არ არის სუბმდგომარეობაში და ასევე ახლა ექსპორტის და თუმცა ექსპორტის და უნდა ვთქვათ ისიც, რომ ის პრესია რეაქციას არ გააკეთებს. ახლა და გარკვეული დრო და გარკვეული მელოდინები შეიძლება იყოს საუბარი, აი გაჩერდება. ახლა იმაზე კი არა რომ დაიხევს უკანანად, გაჩერდება და არ გაჩერდა მაინც ვარი. ამ შემთხვევაში, აი კონკრეტულ შემთხვევაში როგორ შეიძლება მოგხსენოთ თავრობა? ერთი რამ ვთქვათ, თუ რა იქნებოდა მთავრობის მიზანი და ზოგადად ფერზუბლების მიზანი, ის რომ მთავარი ამოცანა დასახულიყო, რომ ესე იგი ლარის სიმყარე დროთა მიმართულებაში იყო მთავარი, თუ თქვათ მეორე ნაწილი, რომელიც თქვათ აგადადგმული ნაბიჯის პარალელურად შეიძლება გამოწეულიყო თქვათ ეკონომიკური აქტივობების შეჩერება. თქვათ სავალუტო ფონდის გარკვეული რეკომენდაციები, რომელიც მიმართულიყო, შეიძლება სხვა მიმართულებით წავედით სოციალური მიმართულებით, რომ ეკონომიკური აქტივობების შეჩერება ჩვენაირ ეკონომიკურ ფონდსაც ალბათ ფიქრობ, რომ იქნებოდა დამღუპველი და იქნებოდა ეროვნული ბანკის გამოსასწორებელი. ესე იგი, ეროვნული ბანკის შესაძლებლის ეროვნული ბანკის პოლიტიკასთან დაკავშირებით და ზოგადად იმასთან დაკავშირებით, რომ მან არ გააკეთა დინონდისები, ალბათ ამას დაგვიდეს სავალუტო ფონდმას და სხვა ინსტიტუტებს გააკეთეს განცხადება, რომ ეს პრინციპში არ იყო არასწორი პოლიტიკა, თუნდაც ის, რომ დღეს ახლა რაც დაემართა თქვა აზერბაიჯანულ მანაც, როდესაც მან საკმაოდ დიდი თანხა შემოუშვა. არა, ამას იმიტომ გეკითხები, რომ თქვენი მომხრეები ძირითადად ბეჯურ გულშოთ მოსახლეობას ხახენ, რომ ჩვენ ეთერში გვირეკავს ინტერაქტივში, ძირითადად ეროვნულ ბანკს აბრალებენ ამ ყველაფერს და აი ის ნაციონალია, ის დანიშნული და რა, ეს ტერიტორია. საერთოდ ზოგადად აბრალება არის, რა ქვია, იოლის საქმე. აი მოდი ერთი რამ თქვა, რაც მაგალითად მე შეიძლება მქონდეს გარკვეული პრეტენზია, ასე ვთქვა, ეროვნულ ბანკთან მიმართებაში. როდესაც შემოვიდა 2015 წლის ბიუჯეტი, ამ დროს ორი ინსტიტუტი აკეთებს მოხსენებას ბიუჯეტთან დაკავშირებით. ეს არის აუდიტის სამსახური და ეს არის ეროვნული ბანკი. ანუ მაკროეკონომიკური პარამეტრი, მაგრამ შეიძლება 15-დან დასთან, რაიმე ეჭვი გამოთქმული არ ყოფილა ამ ინსტიტუტების მიერ. და ასევე რაც ახაც ეანოს თქვი ჩვენ ერთად, რომ ის რაც ამერიკის ფედერალურ სარეზერვო სისტემაში ეს თქვა ტაქტიკის ცვლილება ეგეგმებოდა, ეს ახლა ჩემი აზრით ცოტა უფრო ადრე შეიძლება და გარკვეული ზომების მიღება. ეს არის ჩემი სუბიექტური მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. ძალიან რთული ახლა თქვა ჩვენ, რომ აი ადამიანი, რომელიც ამბობს გამოთქვით მოსაზრებას, რომ თქვა ეროვნულ ბანკს უნდა გამოეტანა რეზერვები და თქვა ამოევო ლარი. Ну, ახლა ამ დროს თუ მისი ოპონენტი იქნება თქვა კვალიფიციური ადამიანი, თქვა მეორე აზრი, რომ ეს არ უნდა გაეკეთებინა, რატო არ უნდა გაეკეთებინა, ну, არ გაუჭირდება თქვა ამ არგუმენტებს საუბარი, არგუმენტებს. კი რატო და ბუნებრივია, ეროვნული ბანკი ემისარიო ტაქტიკას ის გასაზრდას და მისთვის ახლა მთავარი მაჩვენებელი ინფლაციური მაჩვენებელია და უნდა თქვა ის, რომ თქვა ინფლაცია და კურსის სხვაობა არ არის დაბედნიერო დოკუმენტზე. არა, თუმცა ის არის იმ პარამეტრების ფარგლებში დაბარალებების დაგეგმილი იყო. აი მაგალითად ეხლა 1.2%-ია თქვათ მარტში, თქვათ წინათვისთან შედარებით და ზოგადად გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით 2.3%-ია თუ 3.2%-ია. თუმცა წამლებზე როგორც ამობენ, რაც არ არის უფრო მეტი სამნახევარი არის
პროდუქტებზე და ალკოჰოლ და უმოსასმენი საერთო ჯამში. Მე ზოგადად სწავლებს ახლა სტატისტიკის ოფიციალური სტატისტიკური ინფორმაცია სწავლებს მე ასეთი კვეთს მიტრო ზოგადად ნაკლებად რეგულირებადი ეკონომიკა არ უკეთეს, მაგრამ ეს გასაგებია ძირითადად ამაზე საუბრობ, მაგრამ აი ამ კონკრეტულ პრიზისულ ვითარებაში თქვენი აზრით რა შეიძლება და გაეკეთებინა რა არ გააკეთა ამ თავრობა. რა თქმა უნდა, ნაკლებ რეგულირება კარგია და მე მგონი თვითონ მთავრობაც ხდება და აგერ პატრონო ნოდარმაც თქვა ხო, რომ კარგი ქნეს, რომ რაღაც ზედმეთ მოუვიდათ რაღაც რეგულაცია შემოატრიალეს, ხო? ანუ სხვანაირად რო შეხედავთ, ესე იგი არასწორი გაუკეთებიათ თავიდან, როცა ზედმეთ მოუვიდათ რეგულაცია, ხო? ანუ პირველი, რაც მე მგონი რომ კარგი იქნებოდა, რომ გაკეთებული ხო ეკონომიკისთვის, არის ნაკლებად პოპულისტური ბიუჯეტი რო ქონოდა და ნაკლებად ზეროს ხო? გულისხმობ ზამხშირად ამბობ ხოლმე რომ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი. ხო, ასეთი. რა თქმა უნდა, რაც უფრო ტარგეტირებული იქნება, რაც უფრო მიზანმიმართული იქნება სოციალური დახმარებები, ბიუჯეტი უფრო ჯანსაღია და საყოველთაო ჯანდაცვა მაგალითად სერიოზული ფინანსური პრობლემების წინაშე. ხო, ეს უკვე შეიძლება ჯერ არ ამბობენ ამას, მაგრამ მე მგონი ყველა ნიშანია მაგის, მაგრამ ეს ნიშანი რა გამოიხატება? ნიშანი გამოიხატება იმაში, რომ რაციონალიზაცია ხდება, rationing რასაც ქვია, ანუ ფაქტობრივად ცდილობენ რომ შეზღუდონ, იმიტომ რომ რაღაცა როცა უფასოა. ხო, რაღაცა პრაქტიკაში გამოჩნდა, ხო? რაღაც ნაკლი გამოჩნდა და ცდილობენ გამოჩნდა, რაც უფასოა, ის იმას ხალხი რო თვითონ უპრაგონოდ მოიხმარს, ხო? და უპრაგონოდ რომ მოიხმარს შეზღუდული რესურსით იმის მიწოდება შეუძლებელი. ან რაღაც ოპტიმიზაცია დაიწყოს. ხო და ნუ ოპტიმიზაცია რო დაიწყებოდა, ამას უკიჟინებდნენ იმას ჯანდაცვის სამინისტროს, უკვე კარგახანია და მაშინ ამბობდა რომ არ ჭირდება ოპტიმიზაცია. ეხლა აღმოჩნდა რომ ოპტიმიზაცია არის საჭირო, ხო? ზუსტად ესეთი რაღაცები იქნება. ჩვენ წინსწრებით უნდა შევხედოთ პრობლემებს და არა მერე რეაქცია უნდა ვაკეთოთ, იმიტომ რომ რეაქციას რო ვაკეთებთ მუდმივად ამით დამჯერებულიო ხელი თქვენი აზრით. ამის გარდა მთავარი მე მგონი რაც არის რომ თამიმდევრულობა აკლია ეკონომიკური პოლიტიკას, იმიტომ რომ ვერ გაიგებ რა არის ეს ეკონომიკური პოლიტიკა, მარჯვენა, მარცხენა, ხანიქით არის. ხო, არ ვიცი, ბატონი ნოდარი აკეთებს ფორმირებას ეკონომიკური პოლიტიკის. ერთი მონაწილე არის ამ. ძალიან კარგი თუ მაშინ ბატონი ნოდარი მეშინია რომ თვითონ მთავრობის შიგნით არის სხვადასხვა აზრი. ერთი მინისტრი ერთს ამბობს, მეორე მინისტრი მეორეს აკეთებს. მაგალითად, ერთი მაგალითი თქვით, რომ ერთი ამბობს და მეორე კვირტაშვილი ამბობს, რომ მემარჯვენე ვარ და წულუკიანი კიდე კმაყოფილია, რაც უფრო მეტ რეგულაციას შემოიტანს და შრომის კოდექსის გამტკიცება უნდა და ევროპა წარმოუდგენია როგორც ევროპული კანონების გამოცხადება საქართველოს. წულუკიანი თავისოზე ეს ლიბერალ პარტია. ბატონო, ზოლკენი და მისი გუნდი მე ეჯვენებარება რომ სერიოზულად გაუგებრობაში ეკონომიკურ პოლიტიკის მიმართ, ასე რომ და ყველაზე უფრო დიდ ვნებას ისინი აყენებენ სწორედ ამ ზოლკენის პრობლემას. მათ შორის იმ საქმეც მაგაში კიდე ერთი პრობლემა მაგაშია, რომ აფსაიდან მოდის რეგულაციების უმრავლესობა იუსტიციის სამინისტროსა და სხვა შორის შრომის კოდექსიდან დაწყებული ვიზებით განსხვავებული ყველაზე უფრო დიდი ბარიერები იქიდან მოდის. ამიტომ კიდე ერთ შეცდომა მაგალითად მე მომიწია დავესწარ შრომის კოდექსმა თქვა რა ბარიერები შეგო თქვა ამ ცვლილებებს გულისხმობ ბოლო ცვლილებებს. ხო, შრომის კოდექსი თქვა და იმ ცვლილებები და რა იყო ისეთი რომელმაც თქვა შეიძლება ხელი შეუწყო აფონს და ბოლო ცვლილებები და ბატონო გეტყვით ბიზნესმა ვერ გაიგო რა უნდა მთავრობას რა როგორი შრომის კოდექსი უნდა. შემოვიდა შრომის კოდექსის პირველი ვერსია, რომელსაც თქვენივე პარტიის ლიდერები ეძახდნენ კლარა ცეტკინის თუ როზა ლუქსემბურგის შრომის კოდექსს გახსოვთ, ხო? მერე ამის შეტრიალება დაიწყო, ხო? შეტრიალება ხა პროექტი იყო, ის ხო არა. ხო და მაგაშია, ეს აჩვენებს ხედვის არათანმიმდევრულობას თვითონ მთავრობაში. მე ჭუმახ რომ თქვენ მეთანხმებით მაგაში, მაგრამ ნუ არაუშავს ხო თქვენ რამდენად. რა იცით და ბატონიჩი. ხო, კიდევ ერთი პრობლემა ვამბობდი. კიდევ ერთი პრობლემა ვამბობდით და ასრულეთ ამ შენი ბატონო დავკითხე. იმდენი პრობლემაა რომ არც საიდან არა, როდესაც ჩამოთვლა დაიწყეთ და შენი ბატონო და რაღაცა. ხო, არა, თანმიმდევრულობა, მაგრამ ხო, კიდევ ერთი პრობლემა ისაა რომ ჩვენ გონია რომ ეკონომიკურ პოლიტიკას ფორმირებას აკეთებენ ფინანსთა მინისტრი და ეკონომიკის მინისტრი. ეს შეცდომა ეკონომიკურ გორი პოლიტიკის ფორმირება არის თარობის პასუხისგებლობა და ხედვის პასუხისგებლობა.
მეორე თვალსაზრისით ეს ეკონომიკური პოლიტიკა განპირობებულია იმ პოპულისტურ რიტორიკით, რომელიც არჩევნებს უძღოდა წინ. დაწყებული იგივე რაღაცა უფასო ის უფასო ეს დამთავრებული იმის გაზის ტარიფის შემცირებით, რომელიც როგორც ვიცით, სინამდვილეში კი არ შემცირდება, გაძვირდება. ეხლა ამაზეც ამბობენ, რომ არა, ეს არ მოხდება, მაგრამ ხო ვიცით, რომ ადრე თუ გვიან მოუწევთ ელექტროენერგიის და გაზის ტარიფის გაძვირებას. ამიტომ პრობლემა არის პრობლემის არ დანახვა და თვალის არ გასწორება. ასე რომ ბატონო, და რა თანამდებობა მთავარი პრობლემა ისახელდება და პლუს თქვა ამ შემთხვევაში რეგულაციები ზედმეტი მაგრამ და ზედმეტად სოციალურად მიმართული ბიუჯეტი. კარგი, ჩვენ ზოგადად რაში დავეთახოვდი, სწორედ ამ სოციალური მიმართულების ბიუჯეტი, ეხა ჩვენმა ბიუჯეტმა ძალიან ბევრი ისეთი თქვა ისეთ პასუხისმგებლობები აიღო, რომელიც რთულია, ხა ბუნებრივია, ახლა ჩვენ იგივე საყოველთაო ჯანდაცვა იგი მე ვფიქრობ, რომ ადმინისტრაციული ხარჯების დაბალი დონე ეს ასაკურველია ეკონომიკასთან დაკავშირებით. რთულია ახლა ჩვენ მაგალითად სწორედ არის ხარჯების დიდი წილი, რომელთა შეკვეცა, რომელთა გადაადგილება საკმაოდ რთულია ახლა და აქედან გამომდინარე პირადად მეც მგონია, რომ გარკვეული თქვა იგივე თქვა საყოველთაო ჯანდაცვაში შეიძლებოდა ვთქვათ უზრუნველყოფილი ადამიანების სეგმენტის გამოყვანა აქედან. ასევე ვფიქრობ, რომ სერიოზული რეზერვებია ადგილობრივ მმართველობებს, სადაც ფაქტობრივად ტრანსფერები, რაც ცენტრალური ბიუჯეტიდან მთლიანად არის რაღაც ადამიანთა შენახვის ბიუჯეტი და იქ ფაქტობრივად ხელფასი დავარღოთ, ხელფასი ქვია, როცა ადამიანი სამუშაოს ასრულებს და იღებს სანაზღაურებას. ვფიქრობ, რომ ეს არის შემწეობის ესეთ სახე ხშირ შემთხვევაში და ვფიქრობ, რომ ჩვენ ამისაგან აი მივიღეთ ცუდი მემკვიდრეობა და ამ მემკვიდრეობაზე ჩვენ სერიოზული გავლენა ვიქნებით. ხო, ამაბეთ, ხა იქ შტატები დაიბერა ადგილობრივ. მე პირადად ამას ვაპროტესტებდი ყოველთვის, სხვადასხვა როდესაც ჩემო შემდეგი შტატების და თვითმმართველობის ფორმულებაში ცვლილება იყო. სწორედ ჩემი ინიციატივით ჩვენ კაგახის გავლენაში ვერ იქნა ეს აღიღებული. და ვთქვი, რომ ძალიან სერიოზული თემაა IP-ების თემა, როცა ფაქტობრივად ძალიან ბევრგან რაღაც თითქოს არის საბჭოთა საზარმოები შეიქმნა, სადაც ადამიანები ირობენ ანაზღაურებას, ისე რომ გათვლილი არ არის დასამუშავების შესრულება. ეს არის პრობლემა, ეს ფაქტია პრობლემა. ჩვენ უნდა შევბრუნდეთ ამ პრობლემის მოგვარებისკენ. ჩვენ დღეს სხვადასხვაგვარად ორჯერ მიყავი თქვა ბატონ ზურმელიქიშვილთან ერთად ეთერში. ჩვენ თვითონ დებატები ქონდა, ეს თვითონ სხვადასხვა. ეხლა ნამდვილად არ მინდა, რომ ჩვენც ისე გავხდეთ, როგორც აი ეს მუთხარი გედეთ ჩინური გამოთქმარებად, ვინც მოკლა დრაგონი ზიგზა დრაგონატო. ჩვენ რაც ისთვისაც შევცვალეთ, უნებრივია რაღაცებს არ უნდა ვიმეორებს, დესეზერები ნამდვილად არის ზოგადები. მე ნამდვილად არ ვარ მემარცხენე და ნამდვილად გონია, რომ ჩვენ ის გაჭირვების გადატანა, რომელიც ჩვენ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება გამოიწვევდა, ჩვენ გარკვეულ ეფექტებს მოგცემდა და ყოველ შემთხვევაში რეზერვის გაგვიჭერდა. და ეკონომიკურ გუნდს იბარებთ, რისთვის იბარებთ? ანუ რა უნდა მოისმინოთ მაგ და რის იმედი? სხვადასხვაურის იბარებთ, მე ვიცი, რომ თქვა ჩემო კოლეგამ, ერთმა კოლეგამ თქვა, რომ ამოთქვა მოსაზრება, ხომ არ დავიბაროთ? ახლა ჩვენ გქონდა საკმაოდ ინტენსიური გახილვა, როცა ის რაღაც გეგმა წარმოადგენს ხორციელდება თუ ვერ მუშაობს ის კარგი კიდევ ვთქვა ახლა გეგმა ხო არ არის მხოლოდ ქაღალდზე ჩამოწერილი თქვა ანუ მუშაობს თუ არ მუშაობს ვფიქრობ სერიოზული მუშაობა მიდის განსაკუთრებით ინვესტიციების მიმართულებით და საკმაოდ სერიოზული ჩვენ წისვლა გვექნება მიმართულებით და რა შეეხება ახლა ექსპორტი ჩვენ იმპო ახლა ჩვენ ყველაზე დიდი ასე ვთქვათ მინუსი რაც გვაქვს ახლა ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის ეს რომ მარჩიც ვთქვათ ექსპორტის არათუც და არ მიშემცირების ტენდენცია ქონდა მიუხედავად იმისა კიდევ უფრო ვთქვათ ახლა დადებით ვთქვათ ახლა საკმაოდ შეიძლება მეორე არილოდა ბიუჯეტის ასე მაღალ პარამეტრებს შესრულებას ბიუჯეტის შეკვეთრი გახდება საჭირო თუ არა თქვენი აზრით სეკვესტრი, აი მოდი ერთი რამის თქვა, საავადმყოფო ფონდი უნდა ჩამოსულიყო მარტის ბოლოს აპრილში. საავადმყოფო ფონდმა გადადო და ჩამოსვლაზე თქვეს, რომ საჭიროა. საავადმყოფო ფონდმა გადადო თავის ჩამოსულ აი ეს ბოლოს. ალბათ ის რომ თქვა პარამეტრი, რომელიც შეიძლება 5-დან ჩამოვიდეს 2-მდე, ეს აღა ბუნებრივია, გამოიწვევს გარკვეულ ცვლილებებს. მაგრამ
ფიქრობ უფრო გონირული იქნება და სწორად იქნება თუ არ უბრალოდ შეტყობაში რომ ჩვენ მაგალითად თებერვალში თითქმის 50%-იანი დაიღო ბოლოში გამოვიდა 4-9 ეს ნუ ძნელი საპროგნოზო იყო იანვრის 0.5% დევალვაცია იყო ხო არა დევალვაციის გავლენა რასაკვირველია არის ეხლა თქვა საბიუჯეტო პარამეტრების შესრულება როცა თქვათ იგივე თქვათ იმპორტის ინფლაციის ძილის დარიცხობა მაგრამ რამდენია მისი გავლენა ეს ხო შეიძლება რომ 13% შესრულებაა და 18%-იანად ამის სეგმენტის ძალია ზენით ასმენო მაგრამ იმპორტის მოცულობები იმდენად არ დაცემულა ჯერ ხო რაც მოხდება ხო იცით ბატონო რომ იმპორტის ახალ ლარის სიტუაცია რო იქნება ეხლა ჯერ ძველი კონტრაქტებით მუშაობენ იმპორტიორები მაგრამ იმპორტის მოცულობების დაცემა მოხდება ეხლა შეძლებული თუ არი ეცემა ქვეყანაში თქვენ მოგეთ პასუხეთ და ვასრულებთ თუ არა გვაქვს თქვენ ელოდებით კიდევ გაგრძელდება ლარის ვარდნა შეგიძლიათ პროგნოზის გაკეთება ნერ საქმეა მართლა მე იმედი მაქვს რომ ლარის ვარდნა ხერხს რომ ამბობს რომ თქვა მაისიდან საფულდან გამყარება დაიწყება არ ვიცი ნამდვილად ძნელი საქმეა მე მგონი რომ მე არ მგონია რომ ეს სამი გახდება ლარი მართლა რო გითხრათ მე ვერ ხედავ მაგის იმას თუ რაღაცა კიდე რაღაც კატასტროფული შოკები არ მოხდა მაგრამ მე მაინც მგონია რომ ბიუჯეტის სეკვესტრი კარგი სიგნალი იქნება იმიტომ რომ ჯერ არ ვიცი წინ რა ქარიშხალი გვაქვს მე მეთახმება ნოდარს რომ რეზერვების დახარჯვა არ არის სწორი და ისაც დახარჯა ეროვნულ ბანკში ისიც არ უნდა დაეხარჯა მაგრამ 200 მილიონი მომდა ჯერ სამწუხარო და ჩვენ დრო სამწუხარო დამოიწურავ დიდი მადლობა გააცემაში მომგზანებისთვის ნოდარ ებანოიძე და გიგა ბედინიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები გააცემა რეზუმე დასრულდა ალბათ ჩვენ კიდევ ბევრი მოგვიწევს ამ თემაზე საუბარი მე ყველამდე გემშვიდობებით გადაცემა რეზუმის დასრულების შემდეგ კი გავა დაიწყება უფრო სწორად ჩვენ სეთერში ახალი ამერიკული კრიმინალური მელოდრამა მაფიაზე გათხოვილი რომ დარჩით და უყურეთ საინტერესო ფილმს მე ყველამდე გემშვიდობებით